გამარჯობათ სტუდენტებო. გამარჯობათ. დღეს საზღვაო აკადემიისთვის, ჩვენი სტუდენტებისთვის განსაკუთრებით უნიშნელოვანესი დღეა. ძალიან ისტორიის მანძილზე სტუდენტებს შესაძლებლობა მიეცემა გაიარონ საზღვაო პრაქტიკა გემზე. ლევანდელი წელი დაიწყო ძალიან დიდი წარმატებული მნიშვნელოვანი პროექტით. ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება. ჩვენ გვახსოვს უყოლას და ჩვენ არაერთი გვი თქონდა ამ თემაზე საუბარი, რომ საზღვაო აკადემიას ჭირდება საწვრთნელი სავარჯიშო გემი და დღეს ნამდვილად სიტყვა ექცა საქმეთ და საქართველოს ხელისუფლების ხარდაჭერით უშუალოდ მინდა ხმამაღლა თქვა ბატონი დიმა ქუმსიშვილის უშუალო ჩართულობით და ხარდაჭერით ჩვენს აკადემიას დღეს გადმოეცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარი. ამ გემზე მუშაობა ჩვენ როგორც იდეაზე ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყეთ. მე მახსოვს, როდესაც 2012 წელს ჩვენ პირველად ასე ვთქვათ, შევხვდით აკადემიის ხელმძღვანელობას, მაშინათვე ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რომელიც იყო დასახელებული, იყო გემის არარსებობა და როგორც ბატონმა ირაკლი მაღნიშნა ამ პერიოდის მანძილზე, მართლაც ჩვენი ერთობით საქართველოს მთავრობის და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ერთობით არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა გატარდა თქვენს აკადემიაში. შეიქმნა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, მათ შორის არაერთი სიმულატორი. თუმცა ჩვენ ყველა ძალიან კარგად ვიცოდით, რომ ბოლო და მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ რა თქმა უნდა სხვა საერთაშორისო აღიარებებთან ერთად გვჭირდება, არის საწვრთნელი გემი. 2017 წელს, როდესაც მე გახდი ფინანსთა მინისტრი, მაშინ შემოვიდა ჩემს კაბინეტში საკითხი, რომლის მიხედვითაც ეს გემი შესაძლებელი იყო რომ გატარილიყო აუქციონზე და გაყიდულიყო. თუმცა მე ძალიან კარგად მახსოვდა ჩვენი საჭიროება და შესაბამისად მაშინათვე შევთანხმდი საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, რომ ამ გემს ჩვენ არ გავყიდით, შესაბამისად ჩვენ დავხარჯავდით თანხას ამ გემზე, რომ ეს გემი უკეთესი გამხდარიყო, რომ საბოლოო ჯამში ქვეყნის სამსახურში ჩამხარიყო უკვე როგორც სასწავლო საწვრთნელი გემი და რეალურად შეექმნა თქვენთვის მომავალი. ეს ბათუმის საზღვაო აკადემიას სასწავლო საწვრთნელი გემი გადაეცა. მისი 90 წლის ისტორიის განმავლობაში ეს არის პირველად, როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი ატრიბუტი აკადემიას დაემატა. ბოლო 5 წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული თუ საგანმანათლებლო რეფორმა გატარდა ამ მიმართულებით, თუმცა სტუდენტების ღირსეული დასაქმებისთვის ეს იყო ალბათ ის მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც ჩვენ ნამდვილად გვჭირდებოდა. გემი იყო გამზადებული პრაქტიკულად გასაყიდად, თუმცა ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული გემი სახელმწიფოში დარჩენილიყო, მომსახურებოდა სახელმწიფოს და რეალურად ჩვენი სტუდენტებისათვის ის უზრუნველყოფილი სამომავლო დასაქმების შესაძლებლობა მიეცა, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ესოდენ მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება დღეს 2018 წელი დაიწყო პოზიტიური მოვლენით. დღეს საზღვაო აკადემიას უსასყიდლოდ გადაეცა საწვრთნელი სავარჯიშო გემი. ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. ძალიან კარგი არის, რომ ჩვენს მეზღვაურებს უკვე ექნებათ საშუალება ადგილზე გაიარონ პრაქტიკა და არ დაჭირდებათ საზღვარგარეთ სხვა ქვეყნებში გამგზავრება. ეს არის ერთობრივი კომპლექსური მიდგომა, სწორი განვითარება, ვინაიდან საზღვაო დარგი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მათი კონტრიბუცია ჩვენს ეკონომიკაში ძალიან დიდი არის და სრულფასოვანი დიპლომი, სადაც ჩვენს სტუდენტებს ექნებათ უკვე პრაქტიკა გავლილი, ექნება ძალიან მნიშვნელოვანი და მათ ექნებათ ძალიან დიდი წარმატება მომავალში. მოგესალმებით, რომ დღეს ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიას გადაეცა საწვრთნელი გემი, რომელიც აღჭურვილია თანამედროვე ნავიგაციური და სამანქანო მოწყობილობით.
გემი შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს და დღეს აგრეთვე გემს გადაეცა საქართველოს დროშა. ეს გემი დაეხმარება ჩვენ სტუდენტებს, როგორც თეორიული სწავლება, აგრეთვე მიიღონ კარგი პრაქტიკული განათლება, გამომდინარე იქიდან, რომ საზღვაო განათლება უფრო დამოკიდებულია პრაქტიკულ უნარჩვევებზე. ამით ჩვენი სტუდენტები უფრო დასაქმდებიან და უფრო მოთხოვნადი იქნებიან სხვადასხვა საზღვარგარეთის გემბლობელების გემებზე.